და აი მაგ დღეს კაცობრიობამ გამოსცადა რაღაც საშინელი. მაგრამ ეგ უკვე იმდენჯერ მოხდა ანიმეში, რომ ყველამ დაიკიდა. ტიტანები ღორები ვიჩექვ ჭამენ. კედლები რაც შენ ფეხებად გვაქვს. თან შანსი არ არის, კედელს ვერ შემოანგრევენ. პოხუი. კარგი, დედაჩემი უნდა გამოვაძირო. ერენ, შეძველო! ნუ გაგეშინიათ, მოვედი მაშველი, სად არის საშველი? ძლივს არ მეეჯვა ეს სასწრაფო? ამაყენე! ჩემ ყლეს ავითესეთ! მე კაიფებით? შეჩემა დედაჩემი დაგვრჩა. შენ ვეცი დედაშენს. არა! დღეიდან ვფიცამნი ყველა ტიტანს დედას მოუტყნავ. სანამ მე მთლიან მათ რასას არ ამოვხოცავ და მათ სისხლში არ ვიბანავებ, მაგამდე მე არ მოვისვენებ. მე ვფიცავ ყველა ტიტანს გავანადგურებ, საერთოდ ამ ქვეყანაში რაც არსებობს. ვფიცავ ყველას. ეს კიდევ აზრობს? ცხოვრება გამიმწარეს. ყველა მათგანი ტანჯვაში უნდა მოკვდეს. მე ჩემი ყლე არ გაჩარებს 2 წელია მაგაზე ბაზრობ ეს დედა მოტყნოლე. კარგი, ესე იგი, ტიტანებზე ანძრევა. რა? ყველას შეგეძით? როგორ ბედავ? მოგესალმებით სამხედრო სკოლაში. აქ თქვენზე დავტესტავთ დილდოებს. რა თქმა უნდა, უმრავლესობა ვერ გადარჩება, რადგან თქვენ არ ხართ მთავარი პერსონაჟები. მე მაგარი მკიდია. მამა ჩემმა მიმატოვა, იმიტომ რომ თეთრი ვარ. მე ყველა დამივიწყებს. მე კიდევ ცოცხალი ვიქნები. ჩემ ყლეს იქნები. მე კიდე საკმარისად საინტერესო მთავარი პერსონაჟი ვიქნები. დაიჯვი ჯინ თუ ჯონ თუ რაც ხარ. მაშინ მოდი როდესაც მეინ ჩარაქტერი იქნები. მაშინ მე მტყვანის დედაც მოვტყან. ნუ მოусმენ მაგას, ჩემი მთავარი პერსონაჟი ხარ. მოკეტე მარკო შე პიდარასტო გააჯვი ჩემი ცხოვრებიდან ნახუი. პიდარასტებს დედის ტყვნა. გილოცავთ, წვრთნები დამთავრდა, ახლა სულ ყველა სერტიფიცირებული პიდარასტები ხართ. ყველა იარაღი მაქვს რომ ტიტანებს დედა მოუტყნა. ბოლოს რომ შევმოწე ტიტანებს ტიტილიყანა გაურბოდი. მას ნუ მოусმენ. დედას ვუტირებ ყველა ტიტანს ამ პლანეტაზე. აბა ერთი პირში მითხარი, შე პატარა ნაბოზარო. ტიტანები ტრაკში გაგვირჭობენ! როგორც ჩანს, ტიტანები გაგვჟიმავენ. დროზე დილდოები აიღე და ტიტანს შეუტიე. საერთოდ არ გეთანხმები. რა ჯანდაბად ყვირი ვართ? რავი, შოუს პონტში შენ მაგრა არ გკიდია? რა? ჩემი ძმა რა პრობლემაა, ვერ გევიგე, გამოიკვერს ეგ და რა დამიწყე აქ. ხო ამის რა ხელა ჩავიჯვი. რა ხდება ყველა მოკვდა. ჩემს გარდა, იმიტომ რომ მე ტიტანების ო, შენ შეყვარებულს ოფიციალურად დედა მეეტყნა. ჰეი, ჩემი შეყვარებული არაა. ჯერ არა. საზიზღდო. იცი საერთოდ რატომ მიყვარს ესე ძალიან? აგერ მიკას ნაგავში ნამყოფი შარფი აიღე. ღმერთო ჩემო, ამჯერა რო საყრელობი კაშინ შემომახვია. დარწმუნებული ვარ ბოსელიდან ახალგამოტანილია. მიყვარს სასუქი. მოგეწონა შეჩერება? ისე რა. მე ქალი არ მერქოს, მოგავხდები და დარჩენილი ცხოვრება კატებს გავატყავებ. ოლალა! ის ტიტანი დაინახე? ვინ შეიძლება იყოს? ერენი. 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 რა თქმა უნდა ერენი. სერიოზულად სხვა ვინ იქნებოდა? რეებს ბოდავთ, ერენი არ იქნება. მართლა ერენი ყოფილა. ვა ერენი. ვა, ერენი ყოფილა თუ საერთოდ არ ველოდით არაფერს. ერენი, ვა, ვა, რა, ერენი მიყადავები. თქვენი ზუსტად დედაც. 5 წუთი გაქვთ, სანამ თქვენზე დილდოებს დავტესტავთ. თავი გაიმართლეთ. არმენ, ყველა ფიქრობს რომ მე ტიტანი ვარ. ეს კი შენზეა დამოკიდებული, რომ ახლა მათ დააჯერე რომ არ ვარ ტიტანი. არის როლოთ ილია ვარ. იქნებ სანამ ამ ტიტანს დედას მოვუტყნავთ, მანამდე კედელი ავაშენებინოთ. მაგარი იდეაა, მიდი ყველას მოვუყევით. იტოგში ყველა მომისმინეთ. აი ახლა ავდგებით და ტიტანს მივეხმარებით, რომ კედელი ააშენოს. ჩემი დედა მოვტყან თქვენ თუ არ მოგვეხმარებით. არა, ვიცოდი რომ სამსახური აყლებებდა, მაგრამ ხო უნდა მეხვდეს არა? ნიჩბები აიღეთ, რაც ჩემ ყლეთ გინდათ, მაგრამ ვითომ რაღაცას ვაკეთებ და წამოიღეთ. ხო, ვერ ხვდება რომ არ გვესმის. ვინმე სადღეგრძელოს გადაუხვევ და დედას მოგიტყნავთ. ვის აგინებ შენ თესლო? ვის მიიღო თავის თავზე მიიღო. იმენა ყაველაშვილის განსახიერება ხარ. ნამდვილად. აბა ერენ, ვინ არის პატარა ბიჭიო? კენი, კენი, კიდევ ერთხელ კენი. არა, მოიცადე, უნდა მივეხმაროთ, არა? აგერ ბიძი ასე უნდა მიხვიდე და გაურჭო. კარგით, ესე იგი, აქ წერია, რომ ისაო, ერენი უნდა მოიტყნას. მოსატყნავია. თუ შეიძლება ტრაკში არ მოტყნათ. აბა ერთი, სამღვდელოება ამაზე რას იტყვის? ჩემი აზრით ის გადასაყუზია, ისე უნდა მოიტყნას, როგორც პირველ ღამეს პატარძალი. მე ეკლესიის წევრი ვარ და ჩემი სიტყვა კანონია ბლიად. აბა მოტყნული კაცი რას იტყვის? კარგი, ეხლა უნდა გამოვავლინო ნიჭი. მე თუ ძალიან ვიყვირებ, ყველაფერი კარგად იქნება. დაიჯვი. ლე ხარ. ბიჭო, დაიჯვი მეთქი. მიდი, მიდი, უფრო ძლიერ. შიგ ხო არ გაქვს, რა ხმებს გამოცემ? კაპიტანო, ერენს ეს სიამოვნებს. ერენ, თუ შეიძლება გეი სექსი ნუ მოგწონს. ფუ შენი, დაიჯვი მეთქი. კარგია, კარგია. პროცესი შეჩერებულია. დამნაშავის წინაშე ტყვნა გადადებულია. კარგი, რადგანაც ეს გადავიარეთ, ახლა ჩემს რაზმს გაგაცნობ. პიდარასტი ერთი, პიდარასტი ორი, პიდარასტი სამი და პეტრა. აქ მე ყველას მომწონვარ, იმიტომ რომ ერთადერთი გოგო ვარ. ესეც ხომ გოგოა? ტიტანები აღმოგძნებენ. მე უყლევებ თუ მართლა ეგ თქვა? კი. პოხუი. გეყოთ, გეის სექსი გარეთ არის. მაგრამ ჯერ. დამთავრდა კინოი, დავაეთ სახლში.